6000-ზე მეტი დაღუპული და 10000-ამდე დაკარგული ასეთია ლიბიაში მომხდარი ძლიერი წყალდიდობისა და ქარიშხლის შედეგები. სტიქი ამ ქვეყნის ინფრასტრუქტურა თითქმის სრულად გაანადგურა. დაღუპულთა რიცხვი კი ყოველ საათში იზრდება. სტიქიის შედეგად გარდაცვლილთა კატასტროფულად მაღალმაჩვენებელ სპეციალისტები ქვეყანაში ადრეული გაფრთხილების სისტემების არარსებობით ხსნიან. ლიბიაში არსებული მძიმე სოციო-ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით დაზარალებული ქალაქები დახმარებას ახლა საერთაშორისო ორგანიზაციების განითხოვენ. Ar არის გამორიცხული სტიქიის მსხვერპლთა რაოდენობამ 10000-ს გადააჭარბოს. Libiaში მოსახლეობა უკვე რამდენიმე დღეა ქარიშხლისა და წყალდიდობის შედეგებს ებრძვის. Გარდაცვლილთა დადასტურებული რაოდენობა ყოველ საათში იცვლება. Ამ დროის მონაცემებით დაღუპულთა რიცხვმა 6000-ს გადააჭარბა. Ვარაუდობენ, რომ დანაკარგი გაცილებით დიდია. Აღმოსავლეთ ლიბიის ქალაქი დერნა, სადაც ახალგაზრდები ძირითადად სამუშაოსთვის ჩადიოდნენ, ახლა ფაქტობრივად აღარ არსებობს. განადგურებულია სახლები, მანქანები და ინფრასტრუქტურა. ქალაქში მხოლოდ ნანგრევებია დარჩენილი. Ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით ყველაზე მეტი ზარალი სწორედ ამ ქალაქს მიადგა, სადაც 6000-ამდე ადამიანი ისევ დაკარგულად ითვლება. გადარჩენილები დაცარიელებულ ქალაქში სტიქიდან რამდენიმე დღის შემდეგაც ახლობელ ადამიანებს ეძებენ. დაუკარგე ოჯახის 4 წევრი. ჩემმა შვილმა მის ძმას ბოლოს გასულ კვირას დაურეკა და უთხრა, რომ ბავშვებისთვის ტანსაცმელს იყიდდა და ჩამოვიდოდა, მაგრამ ის თავად ჩამოასვენეს, ჩემი ძვირფასი შვილი. Ადამიანებმა დაკარგეს შვილები, მშობლები, ოჯახის უახლოესი წევრები. Ახლა მათთვის ემოციების შეკავება განსაკუთრებით რთულია. Ემოციებს ვერ იკავებს ვერც მეტ პერსონალი, ვინც სტიქიის დაწყების დღიდან სიცოცხლეების გადარჩენისთვის იბრძვის. Ღმერთმა შეიწყალოს მათი სულები. Ეს არის კატასტროფა. ჩვენი ოჯახები, ჩვენი ძმები, შესაძლოა გარდაცვლილთა რაოდენობა 10000-ზე მეტიც იყოს. Ათასობით შენობის განადგურებას წინ ქარიშხალი დანიელი უძღოდა. Ქარიშხალმა დააზიანა სანაპიროზე მდებარე დასახლებები, მათ შორის ლიბიის სიდიდით მეორე ქალაქი ბენღაზი. ჩრდილოეთ აღმოსავლეთ ლიბიაში ძლიერმა წვიმებმა ორი კაშხლის ჩამონგრევა გამოიწვია. ამის შედეგად კი წყალი უკვე დატბორილ რაიონებში შევიდა. ახლა დაზარალებული ქალაქები საერთაშორისო დახმარებას ითხოვენ. Დაკარგულად სულ მცირე 10000 ადამიანი მიიჩნევა, ხოლო 30000 იძულებით გადაადგილებულად ითვლება. Ჩვენ ნამდვილ კატასტროფაში გავიღვიძეთ. გამოფხიზლდით და ვეღარა ვინ ვიპოვეთ, ვისაც ვიცნობდით. წყალი წარმოუდგენელი სიდიდის იყო, ხმა ყველას ესმოდა. Როდესაც გარეთ გავედით, ქალაქი აღარ იყო, მიწასთან იყო გასწორებული. Ეს იყო კატასტროფა. ჩემი ყველა მეგობარი გარდაცვლილია. Ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი თავიდან ხეობის ზემოდან იღებდა მოვლენებს. Ახლა ის გარდაცვლილია. წყალი მთლიანად შევიდა ჩვენ სახლში. Ჩემი შვილი მეორე სართულზე იყო და სახურავზე გაიქცა. Ამის გამო ის და მისი შვილები გადარჩნენ. Ეს არის ის, რაც მოხდა. Სოფლიო მეტეოროლოგიურ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მსგავსი დანაკარგის აცილება შესაძლებელი იყო. Თუმცა ეს ადგილობრივი მეტეოროლოგიური სამსახურის უფუნქციობის გამო ვერ მოხერხდა. Როგორც უწყებაში გამარტავენ, შესაბამისი ადრეული გაფრთხილების სერვისები ქვეყანაში არ არსებობს. დასკვნა ასეთია. Normalurat mokmedi meteorologiuri samsakhuri rom qopiliqo gaptkhilebebs gascemdnen da aseve sagangebo situatsiebis martvis organoebis shezlebdnen khalkhis evakuatsias chven shegvezlo tavidan agvetsilebina adamianur mskhverpelta umetesoba ratkmaunda chven srulad veravitsilebdit ekonomikur zarals magram chven aseve shegvezlo amzaralis minimumamde daqana satanado servisebit. Ექსპერტების თქმით, კატასტროფაზე სწრაფი და კოორდინირებული რეაგირება ლიბიაში ორი დაპირისპირებული მთავრობის არსებობამ გაართულა. გაერთიანებული არაბის ორგანიზაცია ახლა მათ სტიქიასთან გამკლავების მიზნით არსებული პოლიტიკური უთანხმოების დაძლევისკენ და გაერთიანებისკენ მოუწოდებს. Მე ღრმად ვწუხვარ იმის გამო, რომ ათასობით ადამიანის სიცოცხლე ასე სასტიკად განადგურდა აღმოსავლეთ ლიბიაში. ქარიშხალი დანიელი კიდევ ერთი შეხსენებაა იმ კატასტროფული ზემოქმედებისა, რომელიც ცვალებად კლიმატს შეიძლება ჰქონდეს ჩვენ სამყაროზე. Მე მოუწოდებ ლიბიის ყველა პოლიტიკურ აქტორს, გადალახონ პოლიტიკური ჩიხი და განხეთქილება და იმოქმედონ ერთობლივად დახმარების ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად. Ახლა მიზნის გაერთიანების დროა. ყველა დაზარალებულმა უნდა მიიღოს მხარდაჭერა ყოველგვარი კუთვნილების გათვალისწინების გარეშე. სამძებრო სამუშაოებს უკვე შეუერთდნენ თურქეთის სამაშველო ჯგუფებიც. ლიბიას დახმარებას უგზავნიან გერმანიის შეიარაღებული ძალებიც, ასევე ევროპის არაერთი ქვეყანა. ქვეყნისთვის დასახმარებლად მილიონობით დოლარი გამოყო ევროკავშირმა და გაერომ. სამძებრო ჯგუფები ცხედრებს ქუჩებში, დანგრეულ შენობებსა და ზღვაშიც კი ეძებენ. ვარაუდობენ, რომ გარდაცვლილთა რიცხვი 20000-ამდე გაიზრდება.